ამჯერადაც 30-ის შეკითხვებს დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე უპასუხებს. ქალბატონო ნინო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო ნინო, ინტერპარტიულ ჯგუფში შემავალმა პარტიებმა სასამართლოს მიმართეთ სარჩელით, რომელიც პოლიტიკური პარტიებისთვის უფასო სარეკლამო დროის განაწილებას გულისხმობს და რომლის მიხედვითაც უფასო რეკლამისთვის განკუთვნილი დრო 5 კვალიფიციური სუბიექტის ნაცვლად 11 პარტიაზე უნდა გადანაწილდეს. რამდენადაც ცნობილია, თქვენ დაჩქარებული წესით ითხოვდით მის განხილვას. თუ გაქვთ ინფორმაცია, როდისთვის მოხდება სარჩელის განხილვა? მაკა, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სარჩელია, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაგვიბრუნდეს ის უფასო საეთერო დრო, რომელიც წაგვართვა ქართულმა უცნებამ აბსოლუტურად უსამართლოდ. აქ ნუ ვიმსჯელებთ იმასთან დაკავშირებით, სხვას უნდა ჰქონოდა თუ არა ეს დრო, ეს ცალკე თემა, მაგრამ ის, რომ ჩვენთვის არ უნდა წაერთმიათ ის, რაც ჩვენ მოვიპოვეთ ძალიან უთანასწორო ბრძოლაში დამოუკიდებლად, როდესაც ერთი პარტია და არა რამდენიმე პარტია გავედით ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე და როდესაც ხალხმა ჩვენ მოგვცა ეს საეთერო დრო, ეს ცალკე თემა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოსახლეობასთან არ აქვს პრაქტიკულად წვდომა. თქვენ ალბათ აკვირდებით და ალბათ ჩვენი ტელემაყურებელიც აკვირდება, რომ მთელ რიგ ეთერებში მე უბრალოდ არ ჩანვარ. მთელ რიგ ეს არ ეხება, ესე ვთქვა, თქვენ ტელევიზიას, მაგრამ არის ტელევიზიები, რომლებიც უბრალოდ ток-შოუებში საერთოდ არ გვიწვევენ. ძალიან მწირად ვრცელდება და უშუქდება ჩვენი აქტივობა და ჩვენი გადაცემები და ბრიფინგები. შესაბამისად, უფასო სარეკლამო დრო იყო ერთადერთი შესაძლებლობა, რომ ამორჩეველს რაც შეიძლება მეტი ცოდნო და ჩვენი საარჩევნო კამპანიის და ჩვენი დაპირებების შესახებ. სამწუხაროდ, საკონსტიტუციო სასამართლო, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ორ კვირაზე მეტი გავიდა, რაც ეს არჩევნი შეტანილია, პასუხიც კი არ გვაღირსა. საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა კანონით მინიჭებული სრული უფლება, რომ გამწესრიგებელის ხდომა ამ საკითხთან დაკავშირებით დაენიშნა მოკლევადებში, მაგრამ სამწუხაროდ იმ პოლიტიკური პროცესების გამო, რომელიც ახლა ნამდვილად მიდის საკონსტიტუციო სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლოსთან მიმართებაში, უბრალოდ ამ სარჩელისთვის, როგორც ჩანს, არავინ არ მოიცავს, ძალიან ცუდია. სწორედ ამ პროცესებთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, საკონსტიტუციო სასამართლოში ხმაური ფაქტია, რომ უკვე საკმაოდ დიდი ხანია, რაც არ წყდება იგივე მართლმა პარტიამ სასამართლოს თავმჯდომარემ საკონსტიტუციო რევოლუციის მოწყობის მცდელობაშიც კი დაადანაშაულა. ეკაბესელია საუბრობს შეცვლ სარჩელებზე, ასევე ცალკეული სარჩელების დაჩქარებული წესით განხილვაზე. თავის მხრივ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ მოსამართლებზე ზეწოლაზე. საინტერესოა თქვენი პოზიცია, თქვენი შეფასება, ანუ თქვენ რას ფიქრობთ, რა ხდება დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში და რა მიიყვანა საინტერესო, როგორ ფიქრობთ ამ ვითარებამდე? ამ ვითარებამდე მიიყვანა იმ ახინჯმა კოჰაბიტაციამ, რომელიც საქართველოში სამწუხაროდ ქართული ოცნების წყალობით ეს 4 წელი იყო, იმან რომ ქვეყანაში არ აღდგა რეალურად სამართლიანობა და ყველაფერს თავის სახელი არ დაერქვა. ეხლა სრულიად ნათელია, რაც ხდება. მიდის ბრძოლა ორ პოლიტიკურ პარტიას შორის, ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის, რომელს უფრო მეტი გავლენა ექნება საკონსტიტუციო სასამართლოზე. ყველა იმ პროცესს, რაც საკონსტიტუციო სასამართლოსთან არის ეხლა დაკავშირებული, არაფერი კავშირი არ აქვს არც სამართლიანობასთან, არც სამართალთან, არც დემოკრატიულ პროცესებთან. აქ მიდის უბრალოდ ბრძოლა იმისათვის, ვის ექნება მეტი გავლენა საკონსტიტუციო სასამართლოზე. ეს ზოგადად ძალიან ცუდია ქვეყნისათვის, ისევე როგორც სხვა პროცესები, რომელიც მიდის როგორც საერთო სასამართლოებში, ასევე ზოგადად ქვეყანაში. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც თქვენი პოლიტიკური გაერთიანება აპროტესტებს, მინდა რაც შეიძლება ბევრი საკითხი მოვასო, გენერალური აუდიტორის ბრძანება. თქვენ ამბობთ, რომ ამ ბრძანების თანახმად პოლიტიკურ პარტიებს სარეკლამო თანხის წინასწარ ჩარიცხვა დაგავალდებულეს. აუდიტ შეაცხადებენ, ქალბატონო ნინო, რომ პარტიებს პირიქით გაუმარტივეს საქმიანობა. რის საფუძველზე ამბობთ, რომ პარტიებს საქმიანობა გაგირთულდათ? იცით რა, მაკა, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. აი იმ საფუძველზე, რაც მე ახლა ხელში მიჭირავს ამ წუთში, ეს არის საქართველოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოცემული სამი ბრძანება. ერთი არის გამოცემული 2012 წელს, ერთი არის გამოცემული 2014 წელს და ერთი ბრძანება გამოცემული არის 2016 წლის 5 მაისს. აი შეიძლება აგერ აჩვენოთ კიდეც. და ძალიან მარტივია, უბრალოდ აქ საჭიროა ერთი მუხლი შეჯერდეს იმ წინა ორ ბრძანებასთან, რომელიც
იქნა გამოცემული. Მე დღეს მივიღე ბატონი ლაშა თორდიას წერილი, სადაც ის უბრალოდ ცრუობს სამწუხაროდ. Მე მეგონა, რომ ლაშა თორდიას ნამდვილად ეყოფოდა გონიერება და 17 პარტიის მიმართვის შემდეგ უბრალოდ ძალიან მარტივ გამოსავალს ნახავდა, რაც მისთვისაც იქნებოდა პოლიტიკურად ძალიან მომგებიანი და იტყოდა, რომ რა კიღა 17 პოლიტიკური პარტია, მათ შორის არამხოლოდ არასაპარლამენტო, არამედ საპარლამენტო, არამედ საპარლამენტო პარტიებიც თვლიან, რომ მათ გაუარესდათ მდგომარეობა, რომ ის იყო მზად შეეცვალა ეს წინადადება. მან ეს არ გააკეთა სამწუხაროდ და უბრალოდ ტყუილი დაწერა, როდესაც თქვა, რომ არაფერი არ შეცვლილა, ტყუილია ბატონებო. 2014 წლის ბრძანებულებაში პირდაპირ წერია, რომ საარჩევნო სუბიექტებს წინასაარჩევნო რეკლამის შესყიდვა, ტელევიზია, რადიო, ინტერნეტი და გაზეთი უნდა გახორციელდეს წინასწარი ანგარიშის წორების წესით. დიახ, ეს წინასწარი ანგარიშის წორების წესი, არ ვიცი ხა კადრი ამას აჩვენებს თუ არა, ნამდვილად წერია, მაგრამ აქ არ არის დამატებული სიტყვა გარე რეკლამა, რომელიც დაემატა 2016 წლის 5 მაისის ბრძანებულებაში, მიათე ბრძანებაში, უკაცრავად მიათე მუხლში, სადაც ასევე შავით თეთრზე წერია პირველ პუნქტში: ვთხოვთ თქვენ ოპერატორს, რომ აჩვენოს კარგად იქნებ გამოჩნდეს. პირდაპირ წერია, რომ პოლიტიკური რეკლამის შესყიდვა, ტელევიზია, რადიო, ინტერნეტი, გაზეთი და გარე რეკლამა, რაც არ იყო წინა ბრძანებულებებში, უნდა განხორციელდეს წინასწარი ანგარიშის წორების წესით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, იმიტომ რომ გარე რეკლამა ჩვენმა ტელემაყურებელმა რომ კარგად იცოდეს და გაიგოს, ეს არის ყველა ის ბილბორდი, ყველა ის ბანერი, ყველა ის ესე ვთქვათ რეკლამა, რომელიც უნდა განთავსდეს ადამიანების მოძრაობის ადგილზე. ეს არის ავტობუსებზე განთავსებული ბანერები, ეს არის ესე ვთქვათ ქუჩებში განთავსებული ბანერები და აქ ლაპარაკია 100,000-ობით ლარის და უფრო მეტის თანხაზე და ამ თანხის წინასწარ ერთბაშად გადახდა შეუძლია მხოლოდ მხოლოდ ქართულ ნაციონალურ მოძრაობას და ორ-სამ პარტიას, რომელსაც გაურკვევლად დიდი დაფინანსება აქვს. ჩვენ ამის საშუალება პრაქტიკულად არ გვაქვს. ეს არის გაუარესება ჩვენი მდგომარეობის. ეხლა მე შორსა ვარ იმ აზრისაგან, რომ ლაშა თორდია მწერა კითხვა არ იცის, ძალიან კარგად იცის, ძალიან კარგად იცის, რაც გააკეთა. უბრალოდ სამწუხაროდ მან გადაწყვიტა, რომ უკან არ დაიხიოს. ეს უკანონობაა, ჩვენი მდგომარეობის გაუარესება. მე რამდენადაც ვიცი, ყველა პოლიტიკური პარტია ეხლა მზად არის, რომ ერთობლივ სარჩელს მოვაწეროთ ხელი და შევიდეთ სასამართლოში. ცუდია სხვათაშორის ისიც, რომ ჯერჯერობით მე მთავრობიდანაც არ მიმიღია გამოხმაურება, მიუხედავად იმისა, რომ პირადად მიუმართე საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მთავრობას. ჯერ კიდევ იმედი მაქვს, რომ მათი მხრიდან გამოხმიანება იქნება, მაგრამ დრო ძალიან ცოტა დარჩა არჩევნებამდე, ამიტომ ოპერატიულობას დიდი მნიშვნელობა აქვს. გასაგებია და ამჯერად უკვე საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, უკვე დიდი ხანია დაწყებული კამპანია, როდისთვის უნდა ველოდოთ თქვენი პოლიტიკური ძალის საარჩევნო სიას და მაჟორიტარების კანდიდატებს და ასევე საინტერესოა, როგორ მიმდინარეობს თქვენი შეფასებით საარჩევნო კამპანია? იცით, რაც შეეხება საარჩევნო კამპანიას, ნუ ის რა თქმა უნდა განუზომლად უფრო მშვიდად მიმდინარეობს, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, ვიდრე ეს იყო წინა არჩევნების პერიოდში და წინა ხელისუფლების დროს. იმედი ვიქონიოთ, რომ ასე გაგრძელდება ბოლომდე, თუმცა როგორც მოგახსენეთ, არის ქვეყანაში ტენდენცია, რომ ყველაფერი გაუმარტივდეს იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი ფული და მაქსიმალურად, ესე ვთქვათ, მიახრჩონ ის პოლიტიკური პარტიები, რომელთაც დიდი ფინანსური შესაძლებლობები არ გააჩნიათ. ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს რეალურად ქვეყანაში კლავს პოლიტიკურ პროცესს. რაც შეეხება ჩვენ საარჩევნო სიას და მაჟორიტარულ კანდიდატებს, მე არ ვთვლი, რომ აქ რამე სასწრაფოა, იმიტომ რომ რეალურად ახლა პირველი შემთხვევაა, როდესაც ქვეყანაში 4 თვეა უკვე 4 თვით ადრე გამოცხადა კამპანია, თორემ 67 დღით ადრე, რაც ახლა არის დარჩენილი არჩევნებამდე, არასოდეს კამპანია, ესე ვთქვათ, აქტიურად დაწყებული არ იყო. ჩვენ ადგილებზე ძალიან ინტენსიურად მუშაობთ, რაიონებში, რეგიონებში, თვითონ თბილისის რაიონებშიც, მთელ რიგ ადგილებზე უკვე მაჟორიტარებს დაწყებული აქვთ აქტიური მუშაობა. რაც შეეხება ოფიციალურად მათ წარდგენას, ფიქრობთ, უახლოესი ერთი ან ორი კვირის განმავლობაში დავიწყებთ მათ წარდგენასაც და შემდეგ უკვე სიასაც წარუდგენთ საზოგადოებას. ჩვენ ასევე მომავალ კვირას გეგმავთ უკვე ძალიან გააქტიურებას იმ კამპანიისას, რასაც ქვია საქართველოს უბლოკო სტატუსი. ჩვენ დავიწყებთ ხელმოწერების შეგროვებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ხელს მოაწერს, იმიტომ რომ საქართველოს უბლოკო სტატუსი არის ქვეყნის გამთლიანების, გაერთიანების და ქვეყნის ეკონომიკური განვითარების უმნიშვნელოვანესი გარანტია. ჩვენ ნამდვილად ძალიან სერიოზული მოსაზრებები და წინადადებები
ნიშნულებები გვაქვს, რომელსაც ჩვენს მოსახლეობას შევთავაზებთ და დაინახავს ჩვენი ამომრჩეველი, რომ ჩვენ ვპირდებით იმას, რისი გაკეთებაც აბსოლუტურად რეალისტურია. ოღონდ ამას ჭირდება ის ადამიანები, ვინც იციან რა უნდა აკეთონ, ვინც იციან რა ჭირდება ქვეყანას, ვისაც აქვს გამოცდილება და ვისაც შეუძლია კონკრეტული საქმის კეთება. ასეთი ადამიანები ნამდვილად მე და ჩემი თანაგუნდელები ვართ. Da kidev ertis aketxi chventvis gankotnuli dro amoizrot tumsa es aketxits minda movasro randomime dghis cin gamokveqnda ndia's reitingebi romeltan dakavshirobitas tken gaaketot komentari da ganatskhadet rom pirlovad moginda tqopiliqavit katsi da tan kakheli tu gakt tkveni kulevi shedegi anu ra molodini gakt archenobtan dakavshirobit შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ნამდვილად პირველად გამიჩნდა ესეთი სურვილი, იმიტომ რომ სხვა ყველაზე ადეკვატურად პოზიციას ამ კვლევასთან დაკავშირებით ალბათ ნამდვილად კახელი გულშემატკივარი გააკეთებდა. რაც შეეხება კვლევას, ძალიან საინტერესო გახლდათ სწორედ ის, რომ წინა დღეს გამოქვეყნა კვლევები, სადაც იყო ადამიანების განწყობებზე საუბარი, კერძოდ იქ ნათქვამი იყო, თუნდაც აი ყველაზე მარტივი რომ ავიღოთ და ჩვენმა მოსახლეობამ კიდევ კარგად დაინახოს, როგორ ხდება ადამიანების გაყალბებისათვის. წინა დღეს გამოაქვეყნა NDIM პრაქტიკულად ის მოწაზრებები, რომელიც ერთობის დალაგების მომხრეა მოსახლეობის 67 თუ 64%, აქედან 40%, 20% ძალიან აქტიური მომხრეა მისი, 6% საერთოდ ლამის, ესე ვთქვათ, რუსეთის გარეშე საქართველოს მომავალს ვერ ხედავს. ამ დროს მეორე დღეს ქვეყნდება კვლევა, სადაც ჩვენ პრაქტიკულად ადგილი არ აგვაქვს. ახლა ეს რა ლოგიკაში ჯდება ეს, რომ 60% მოსახლეობისას და თუნდაც 20% რუსეთთან ურთიერთობის დალაგება უნდა და ამის ნახევარიც კი ბურჯანაძეს ვერ ხედავს ამ, ესე ვთქვათ, დალაგების პროცესში. ეს ხომ აბსოლუტურად აბსურდია. ახლა საქართველოს მოსახლეობაში ყველამ, ვინც არის, ესე ვთქვათ, რუსეთთან დალაგების მომხრე ან არ დალაგების, ვისაც მოუწონვართ ან არ მოუწონვართ, აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში ერთადერთი ადამიანი ვარ, ვისაც ნამდვილად შემიძლია რუსეთთან ურთიერთობის გარღვევის მიღწევა, ეს აზრი, ესე ვთქვათ, ვისაც არ მოსწონს ეს აზრი, მათ შორისაც კი მოსირებს. მით უმეტეს იმ ადამიანებს შორის, რომელთაც იმედი აქვს, რომ ეს ურთიერთობები უნდა დალაგდეს. ასე რომ მე ძალიან კარგად ვიცი მოსახლეობის რეალური განწყობა, მაგრამ აქ არის ერთი მომენტი მაკა. ამერიკის სპეცსამსახურებს და არა მარტო ამერიკის სპეცსამსახურებს ძალიან ათლად აქვს წარმოდგენილი, რისი დანახვა უნდათ მათ საქართველოში, როგორი პარლამენტი ჭირდებათ, როგორი პოლიტიკური ძალების სპექტრი ჭირდებათ და ამიტომ შემთხვევითი არ არის, რომ დალაგდა ქართული ოცნების შემდეგ, ესე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა, ბურჭულაძის ორგანიზაცია, ირაკლი ალასანიას პარტია და ასე შემდეგ. სრულიად ნათელია, რაც უნდათ ამერიკელებს და ამერიკულ სამსახურებმა აქ რომ განახორციელონ, ამის ხელი შეშლა შესაძლებელია მხოლოდ ამხოლოდ საქართველოს მოსახლეობის აქტიურობით, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ხვალინდელი დღისათვის. და ისიც, რასაც რაშიც მე ქართულ ოცნებას ვადანაშაულებ, ის კოჰაბიტაციაც მახინჯი, სწორედ ამიტომ არ შეიძლებოდა დაშვებულიყო, თუმცა რაც უფრო მეტი დრო გადის, რა თქმა უნდა, კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო გარკვეულწილად წინასწარ განზრახული მოქმედება, რომ ნაციონალური მოძრაობა გადაერჩინათ იმისათვის, რომ საფრთხობელად დაეტოვებინათ ადამიანებისთვის და ცუდ ქართულ ოცნებასა და უარეს ნაციონალურ ოცნება, ეს ალბათ შეგნებულად იყო გაკეთებული. თუმცა მე მინდა მოსახლეობას ვუთხრა, რომ აირჩიონ ცუცა და უარეს შორის კი არა, აირჩიონ ის, ვისაც რეალურად კონკრეტული საქმის გაკეთება შეუძლია. ქართული ოცნება მავნებელი ორგანიზაცია ნამდვილად არ არის, ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ის, რომ უმოქმედოა, ეს არის ფაქტი. ის, რომ ქართულ ოცნებას ძალიან ბევრი დანაპირები არ აქვს შესრულებული დღეს მოსახლეობისათვის და ვერ შეასრულებს, ეს არის ერთმნიშვნელოვანი ფაქტი. ამიტომ ამ მომრჩეულმა ძალიან სერიოზული დასკვნა უნდა გააკეთოს და შემოხაზოს სამი ნომერი იმისათვის, რომ რეალური გარღვევა მოხდეს რუსულ-ქართულ ურთიერთობებში, ურთიერთობებში აფხაზებთან, ოსებთან, რეალური გარღვევა მოხდეს ეკონომიკაში და შეიცვალოს ის უსამართლო სისტემა, როდესაც გადაკაჩვა ხდება ერთ პარტიასა და მეორე შორის, ვინ უფრო მეტად გადაკაჩავს სასამართლოს, ბიზნეს, პოლიტიკურ პარტიებს თუ პოლიტიკურ პროცესს ქვეყანაში. გასაგებია. დიდი მადლობა. 20:30 შეკითხვებს ნინო ბურჯანაძე პასუხობდა. რეკლამა რეკლამის შემდეგ კი თქვენ ნახავთ.